ახლა კი დღეს სხვა მნიშვნელოვან თემებს გაგაცნობთ. ბათუმის საკრებულოს უმრავლესობის გადაწყვეტილებით ჩეპესე უნივერსამს მიეცა უფლება მშენებარე ობიექტზე კაორიკო ეფიციენტი გაზარდოს. კომპანიამ მშენებლობას კიდევ 8 სართულს დაამატებს. მერის ქალაქ განვითარებისა და ურბანული პოლიტიკის სამსახურის უფროსის მოვალეობის შემსრულებლის განმარტებით დათმობაზე მერია რიგი მაკომპენსირებელი ღონისძიებების გამომიტის. რა პირობებს თანხმდება თვითმმართველობა და რის სანაცვლოდ თამარ კიკნაძე გვერდება პირდაპირ ეთერში და დეტალებს თავად მოგვიყვება თამარ კისმენთ. Tia Salome, ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, რომ ბათუმის მერის დაკვეთით სით ინსტიტუტი საქართველოს ქალაქის განაშენიანების გენერალურ გეგმაზე მუშაობს და არის რეკომენდაცია, რომ დოკუმენტის მიღებამდე მერიამ შეზღუდოს ახალი სამშენებლო ნებართვების გაცემა. Დღეს მაინც დაუჭირა მართველმა გუნდმა მხარი შეპესე უნივერსამისთვის განაშენიანების ინტენსივობის კოეფიციენტის გაზრდის საკითხს. მერი ამბობს, რომ ამ გადაწყვეტილების შედეგად მიიღებს საერთო ფართის 10%, რითაც ავარიულ სახლებში მცხოვრების 60 ოჯახის დაკმაყოფილებას შეძლებს. Ამ გადაწყვეტილებას მხარი არ დაუჭირა ოპოზიციამ. Ფიქრობენ, რომ ამ მასშტაბის დათმობა თვითმმართველობას არაფრის ხარჯზე უნდა უღირდეს, ვინაიდან კიდევ უფრო მძიმდება პარკირების პრობლემა და კაორი კოეფიციენტის გაზრდით მშენებელი ვერც მიწისქვეშა პარკინგზე ამატებს სადგომების რაოდენობას და ვერც მის ზემოთ. Არის დადგენილი 100 კვადრატის ტერიტორიაზე ერთი საპარკინგო ადგილი უნდა გამოიყოს. Არის საუბარი, რომ იქნება მიწისქვეშა პარკინგი, ისევე მიწისზედა პარკინგი. Ოღონდ მიწისზედა პარკინგის გასხვისება კომპანიას არ აქვს ამის უფლება და ბევრ პროცენტულობას ანუ აკეთებს მიწისქვეშას, სადაც შეუძლებელია მაცხოვრებელმა გადაიხადოს ის თანხა, რა თანხასაც აფასებენ. Ამიტომ იძულებული ხდება ყველა მოსახლე მერე, რომ მიწისზედა პარკინგით ისარგებლოს და ხდება ქაოსი. ჩვენ გავაკეთოთ ისე, რომ მიწისზედა პარკინგის რაოდენობა გავზარდოთ, ან მიწისქვეშა პარკინგის შეიძლება ფასი განუსაზღვროთ, ან საერთოდ არ მიცეთ უფლება, რომ გაასხვისოს. Იმიტომ რომ შეუძლებელია $10,000 გადაიხადო საპარკინგო ადგილში. Როსწორი იქნებოდა, რომ თუ თქვა საუბარია 32 სართულზე, ესეთი რაღაცა ამ ფორმის მორატორიუმის მიღება, გენგეგმის მიღებამდე ალბათ სწორი იქნებოდა, იმიტომ რომ იმ ექსპერტებმა დოკუმენტი არსებულ ვითარებაზე შექმნეს და ეს უკვე სხვა სურათს იძლევა უკვე დოკუმენტის დადების შემდეგ. Და გარდა ამისა, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ავარიული სახლების პროგრამა, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია ქალაქისთვის, თუმცა მუნიციპალიტეტი დათმობებზე ამ მიმართულებით მიდის. Ნახეთ, რომ დაახლოებით 32 სართული უნდა აშენდეს, როცა მოქმედი კანონმდებლობით თქვათ მაქსიმუმ 8 სართულზე არის როგორც განმარტეს საუბარი. ამიტომ ეს ძალიან დიდი დათმობაა მუნიციპალიტეტის მხრიდან და გარდა ამისა სხვა სახის დათმობებზე კიდე საუბარი, თუნდაც საპარკინგო სივრცეებზე და ასე შემდეგ, არ მგონია სწორი. Tiah, პარკირებასთან დაკავშირებულ პრობლემებზე მართველი გუნდის ოპონენტებმა კითხვები მანამდეც აქტიურად დასვეს, ასევე დაინტერესდნენ რა გეგმა აქვს მერიას საცობების განტვირთვასთან დაკავშირებით. Მათ პასუხები ქალაქის მერის არჩილ ჩიქოვანისგან მოითხოვეს, რომელიც დღევანდელ სხდომას ესწრებოდა. Მეორე, ეს არის ტურისტული მიზნულობის ცენტრებთან პარკირების ადგილების პრობლემა, განსაკუთრებით ნინოშვილის, რუსთაველის და გორგილაძის და მათ კვეთ ქუჩებს ულუართან სიახლოვეს ეთხობა. დღესაც შეუძლებელია ეს პრაქტიკულად აქ ადგილების ნახვა, ხომ არ იგეგმება ამ მხრივ რაიმე სიახლეების შემოტანა, მათ შორის მაგალითად საათობრივი პარკირებიდან დაწყებული სხვა მსოფლიოში აპრობირებული მეთოდების გატარება. Შემდეგი პრობლემა, რაც წინა სეზონზე შეინიშნებოდა და ყველაფრის პლანეტად იყო, ეს იყო ბულვარისა და ქალაქის ცენტრალური უბნების დროულად დასუფთავება ნარჩენების გატანის საკითხი. Მუნიციპალური სამსახურები სერვისების გამახორციელებელი ყველა უწყება იქნება გადასული განსაკუთრებულ რეჟიმზე და არის პრაქტიკულად გადასული განსაკუთრებულ რეჟიმზე, იმიტომ რომ სეზონის მოახლოებასთან ერთად ბუნებრივია მობილობაც იმატებს, ველოდები ძალიან ბევრ სტუმარს და როგორც სატრანსპორტო მიმართულებით არსებული გამოწვევების მნიშვნელოვანი ნაწილი დაუძლიათ, ასევე ბუნებრივია საგზაო ინფრასტრუქტურის ნაწილიც შეც მიმდინარე სამუშაოები გვაქვს. აღინიშნოს, რომ ჩვენი ქალაქის და ჩვენს რეგიონს ახასიათებს განსაკუთრებით არასაზაფხულო სეზონზე წვიმები, სხვადასხვა კლიმატური გამოწვევები, აქედან გამომდინარე ისევე როგორც ტენდერებში გამარჯვებულ კომპანიებს, ასევე ბუნებრივია ჩვენს სამსახურებსაც უწევთ მუშაობა კლიმატური პირობების შესაბამისად.
Tiahamers, opoziții, evremak, itchabune, bartom, șene, blobebzec, dausus, itchaz, ratom ver, ebrzuian, efecturat, șesabam, si sam sahurebi, problema asta, ratom ver, datga, ședegi, tundat, gogolis, kuchazi, atobit, gamut, erili, jarimis, miuhedavat. Am etapis atunci, da, am adrăulat, un dinareu, s-a samartlo, davebi, am nișnul, că este tanda ca și revida, bune brevia, s-a samartlo, cadați o televizi, ce s-a amisiat, acuen, guekneba, cadați o ta, tu am concretul gamuțoievs, rogor, unda, măuarus, municipalitatea, am dragat o televizi, mi-e s-a samartlo, acuen, imedi guacto, acuen, poziția aristro, samartlea nu bada, anoni, unda. Absolut, Hvela s-a tu stanabrat, da, bune brivia, ce-n poziția ze, rogorc, mopasuhe, mhare, viknevic, adgenili, radhama unda, canoni, itvali sineps, șesavami, zonizeves, mačori, aramarto, taramhol, sađarimus, axim, sa sebe, șecereba sa sta, șeucere, blubișem, tu vaši, tu eni citro, rogorc, samartlebri, pasuhus, kelebri, snacili, ali adgenili, im concretul, apirebze, da, mokala, kebze, a sebe, bune brivia, sisli, samartlebri, pasuhus, kelebri, sa situali sineps, da, ce-n ucovit, am procedurus, polom. Deputatul Masul Ramdeni mi-a spus că sunt scenci, trebuie să stăm la zert, m-a spus că nu am găsit o ileba, gagrizeldes, infrastructuri, samșoabi, mehute, pazis, gansa, horțiele, blat, salome. Patumi s-a grăbul, s-a stăm la zert, m-a spus că nu am găsit o ileba, zert, hamar, ignace, sau proptam.